როგორც იცით, ფლექსი არის ლიდერთა გაცვლითი პროგრამა. ანუ მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ შეარჩიონ ახალგაზრდები, რომლებიც გამოირჩევიან ლიდერული თვისებებით. თუმცა ლიდერობა არ ნიშნავს იმას, რომ მას კაცი ან ჯგუფს მართავდე, არამედ ნიშნავს იმას, რომ გამოირჩეოდე ინიციატივებით, შეგეძლოს, ვთქვათ, მოლაპარაკების გზით გარკვეული სიტუაციებიდან გამოსავალის პოვნა, ეხმარებოდე მეგობარს, ანუ წარმოიდგინეთ იდეალური ლიდერი როგორი არის და ზუსტად ამ თვისებებს ეძებენ თქვენში. ასევე მათთვის მნიშვნელოვანი არის ადაპტაცია, ანუ რამდენად შეძლებთ ამ განსხვავებულ კულტურაში, როგორც არის, ვთქვათ, ამერიკა, სწავლას, ცხოვრებას, იმ ინიციატივების განხორციელებას, რომელიც შეიძლება გქონდეთ. ანუ რამდენად მიეჩვევით იმ გარემოს, სადაც უნდა იცხოვროთ მომავალი ერთი წლის განმავლობაში. ასევე მათთვის მნიშვნელოვანია, რამდენად დამოუკიდებლად მზად ხართ ცალკე მარტო ცხოვრებისთვის და ასევე რამდენად დიდი გაქვთ პასუხისმგებლობა როგორც საკუთარი თავის, სკოლის და გარემოს მიმართ, ასევე იმ თემის მიმართ, სადაც იცხოვრებთ. ანუ ამ ყველაფერს აკვირდებიან და შესაბამისად იღებენ გადაწყვეტილებას. ამიტომაც ესეში შეეცადეთ სწორედ ეს თვისებები გამოყოთ და ისე წარდგეთ მათ წინაშე.